საღამომშვიდობის თქვენ უყურებთ რეალურ სივრცეს, მე ნინო ზაუტაშვილი ვარ. 8 საათი მიწის ქვეშ, მზის და ჰაერის გარეშე. ერთი და იგივე ხმა, ერთი და იგივე კადრი თვალწინ, ეს არის მეტროს მემანქანის ყოველდღიურობა. რამდენიმე წელია მათ საკუთარი შრომითი უფლებებისა და პირობების გასაუმჯობესებლად დაიწყეს ბრძოლა. დღეს მემანქანეების მთავარი მოთხოვნა შრომის შესაბამისი ანაზღაურებაა. 3 მაისს მეტრო გაფიცვას და გაჩერებას აპირებდა, თუმცა სასამართლოს განჩინებით გაფიცვა ერთი თვით შეჩერდა. რა შეიცვლება ერთი თვის შემდეგ, როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები და მიაღწევენ თუ არა მშრომელები მიზანს, დღეს ამაზე სტუმრებთან ერთად ვილაპარაკებთ. მანამდე კი ვნახოთ ვიდეო, რომელიც თეო ქავთარაძემ მოამზადა. მეტროპოლიტენში მემანქანეთი მუშაობ უკვე 13 წელია. პირველი რაც იყო ჩემი სამსახურის მისვლის პრობლემები იყო აკლიმატიზაციის გავლა. ორგანიზმი მუშაობებული იყო გვირაბს, ნეს და ამ ყველაფერს მავნე პირობებდა ძალიან მაგრად მოქმედებდა. პირველი იყო თავის ტკივილები, იყო წნევის ცვალებადობა, გულზე რაღაცა დისკომფორტის გრძნობა და ამდაგვარი რაღაცა წვრილი კიდე დაღლილობა, ბევრად უფრო ძლიერი თითქოს ეხლა რო ვიღლები იმასთან შედარებით. ყველაზე მძიმე და ყველაზე დამღლელი და ყველაზე ორგანიზმისთვის დამანგრეველი, ასე რომ ვთქვათ, არის პირველ რიგში უჰაერობა, არის მერე დამტვერიანება, რკინის ნაწილაკების შემცველი მტვერი, არის ვიბრაცია, ძალიან დიდი ვიბრაცია, ძალიან დიდი ხმაური, არის დღისა და ღამის ეფექტი, სიბნელე, სინათლე, ეს არის ერთ-ერთი ძალიან ცუდი და ძალიან დამღლელი, როგორც თვალების, ასე ტვინის, ასე გონების და მუდმივი დაძაბულობა. ორგანიზმს არ ეძლევა წამით მოდუნების საშუალება, არც ორგანიზმს, არც ტვინს, არც გონებას და არა საერთოდ თვითონ ყველანაირად ხარ დაძაბული, 100%-ით ხარ მობილიზებული მთელი გონებით მატარებლის სახარ და არა საკუთარი თავის. თითქმის ყველა დანარჩენი თანამშრომლების შეცდომა იქნება, გაფუჭებული იქნება, დარღვევა იქნება თუ რაიმე დაზიანება ისეთი, რომელიც არ არის იმათი ბრალი თუნდაც, არის მემანქანის გამოსასწორებელი გვირაბში, მატარებელზე ხაზზე მუშაობის დროს, მაგრამ აი მემანქანის გაფუჭებულს ვეღარავინ ვერ ასწორებს. ის არის გამოუსწორებელი. ყველა კუნთი, ყველა თვალი და ყველა ნერვი ერთდროულად მუშაობს და პლუს ყურებით კიდე უსმენ ამ ყურადღებით უსმენ ამ ხმაურს, რომ რამე უცხო ხმა რომ იყოს, ეგრევე უნდა გავიგო. არა გვაქვს ჩვენ აქ ფუფუნებაზე ლაპარაკი და რაღაცა დიდ ფანტაზიებზე ელემენტარული თუნდაც იმის წამლის ფულათას არ ყოფნის აი ეს ჯანმრთელობა რაც მოგვესპო ის იმის წამალით რომ ვიყიდოთ ან ცუდად რომ გავხდეთ და ნორმალური მკურნალობაც რომ ჩავიტაროთ მაგის საშუალებაც არ არის ძალიან მინდა ეს პროფესია იყოს ისეთი დაფასებული ჩემთვის არა მარტო ჩემთვის ყველა თუნდაც მეტროში მომუშავე ადამიანისთვის რომ აი მინდა რომ მიამაყებოდეს რომ მე აქ მუშაობ და ეს უნდა იყოს დაფასებული. ამაყით ვამაყობ, იმიტომ რომ ვემსახურები დედაქალაქს, ვემსახურები ხალხს, მართლა ხალისით, მართლა მოწოდებით, მაგრამ მე მინდა რომ ეს დამიფასდეს. მე კი ვამაყობ, მაგრამ ოჯახს ამაყით ხომ ვერ ვარჩენთ. თუდი და გვინდა რომ ეს დარჩენილი წლები ცოტა ბევრად უკეთესად რომ გავატაროთ. რამდენიც ვიცოცხლოთ არავინ იცით. ჩვენ ახლა უსმენთ მემანქანე ვასილ ვარსემაშვილს, რომელიც დღეს ჩვენთან არის სტუდიაში. სხვა მოთხოვნებთან ერთად 2016 წელსაც მეტროს მემანქანეებისთვის ხელფასის მატება ერთ-ერთი მთავარი საკითხი იყო. გაფიცვა მაშინაც სასამართლოს გადაწყვეტილებით გადაიდო, თუმცა მათ სხვა ორი მოთხოვნა დაუკმაყოფილეს და შეთანხმდნენ, რომ შეიქმნებოდა შესაბამისი კომისია და 2017 წლის ბიუჯეტში გათვალისწინებული იქნებოდა ხელფასების ზრდა. მოგესალმებით ყველა სტუდიაში მობრძანებისთვის ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ და პირველ რიგში რა თქმა უნდა ბატონ ვასილთან გადავალ შეკითხვით, რამდენად ელოდებოდით სასამართლოს იმ განაჩენს, რომელიც თქვენ მიიღეთ? სასამართლო განჩინებას ნამდვილად ველოდებოდი და არც გამიკვირდებოდა სხვანაირად რო ყოფილიყო, იმიტომ 2016 წელს იგივე მოხდა. თუმცა 2016 წელს თქვენი ორი მოთხოვნა იყო დაკმაყოფილებული. ორი მოთხოვნა ნამდვილად იყო დაკმაყოფილებული, მაგრამ ეს ორი მოთხოვნა დაკმაყოფილებული იყო, მაგრამ ძირითადი რაც იყო ხელფასის მატება, ის უნდა ყოფილიყო განხილვის საგანი, იმაზე უნდა ყოფილიყო მუშაობა, უნდა ყოფილიყო სამუშაო ჯგუფი. სამწუხაროდ ეს ყველაფერი იყო უბრალოდ სიტყვები და დაპირება, მეტი არაფერი. ბატონ ვასილ, მე მაინტერესებს მოგვიყვეთ ის პერიოდი, როცა სანამ გაფიცვა დაანონსდებოდა და სანამ უკვე მიიღებდით ამ გადაწყვეტილებას, მოლაპარაკებების სტადიები დინამიკაში რომ განვიხილოთ. როგორ მიმდინარეობდა? მოლაპარაკებები იყო, შეხვედრები იყო, მაგრამ ეს შეხვედრები იყო ყოველთვის ერთი და იგივე
შედეგი დასრულებული. მაცადეთ, გვაცადეთ, არ გვაქვს საშუალება ვიმუშაოთ, ვიმსჯელოთ და ამ მსჯელობაში, ამ მუშაობაში და ამ დაცდაში და ამ სიტყვა მაცადეში 2016 წლიდან 2 წელი გავიდა და დღესაც იგივე პრობლემით მოვედით. და ყოველთვიურად იყო დაპირებები. თუნდაც როგორც ახლა იანვრის თვეში უნდა ყოფილიყო დაპირება, ისა პასუხი უნდა ეთქვათ, როდის იქნებოდა მატება, მე იქ რაღაცა პრობლემები იყო ვადებზე. ვადებში შეიძლება შესრულიყო. ვადებზე იყო ესეთი დეკემბრის დასაწყისში, როდესაც ახალი გენერალური დირექტორი დაენიშნა, იანვრის ბოლომდე მჭირდება გავერკვე ფინანსებში და იანვრის ბოლოს გეტყვით პასუხს, რამდენი პროცენტი იქნება მატება და დაახლოებით როდის, მაგრამ ეს მატება არ გაცდებოდა ისე გენერალური დირექტორის სიტყვებიდან გამომდინარე წლის პირველ ნახევარს. მაგრამ იანვრის ბოლო რო დადგა და ეს უბედური შემთხვევა იყო თუ რა ჭერის ჩამონგრევა ვარკეთილში, მაგ დროს ნუ კიდე ერთი თვე ითხოვა, კი ბატონო ერთი თვე გადავწყვიეთ, ნუ საზოგადოებისთვის მიუღებელი იქნებოდა ეგეთი ის იყო გაჟღერებული, რომ ჭერი თავზე გვექცევა და ჩვენ ხელფასებს ვიმატებთ. იანვრის თებერვლის ბოლოს უკვე გამოვლინდა სხვა სურათი, თურმე არაფერზე მუშაობა არ არის, არანაირი მონახაზი არ არის, არა და იანვრის ბოლოს გვითხრა, რომ მონახაზის გაკეთებულია, თანხებიც მოძიებულია, უბრალოდ ვერ გავაჟღერებ მე ამ ეტაპზე და დაველოდო ცოტა ეს საზოგადოებაში ამ მუხტის ჩაცხრომას, ეს რაც გამოიწვია ვარკეთილის ჭერის ჩამოვარდნა. დღესდღეობით გვიდევს ის სურათი, რომ არანაირი მატებაზე საუბარი, მსჯელობა არც ყოფილა, არანაირი მონახაზზე, მე იყო რაღაც აპრილის ბოლო ითხოვეს კიდე, რომ მონახაზს დაგიდებთ, მაგრამ ეს აპრილის ბოლოც გავიდა, ვერანაირი მონახაზს დღესაც ვერ ვხედავთ. არჩილ, თქვენ რამდენად ელოდებით ერთი თვის შემდეგ სიტუაციის გაუმჯობესებას? მოგესალმებით, მე ვისალმები მაყურებლებს. მე ჯერჯერობით დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე ვერ ვიტყოდი რაიმე გაუმჯობესება ამ პერიოდში შეიძლება მოხდეს, მაგრამ მე იმედს დავიტოვებ, რომ ამ გადადებული ერთი თვის ვადით, რომელიც სატრანსპორტო კომპანიამ ამ აღნიშნული განჩინებით გასაჩერებით გადადო, იმედს ვიტოვებ, რომ რაღაც კეთილინება იქნება გამოხატული ჩვენს მიმართ და მოხდება რაღაც შემოთავაზება, რომელიც აი ამ ორი კვირის განმავლობაში რა თქვა განჩინება მიიღეთ, ყოფილა რაიმე თქვა ინიციატივა ხელმძღვანელობის მხრიდან მოლაპარაკებების მაგიდაზე, რომ გაგრძელებული იყო ისევ რაღაცა ვერსიებზე საუბარი. კი ბატონო, აქ იურისტი ესწრება კომპანიის წარმომადგენლობიდან და დაგვიდასტურებს, რომ იყო ესეთი ერთი შეხვედრა, რომელიც წერილობით გვეცნობა, შემოთავაზება იყო სამუშაო ჯგუფის შექმნაზე, რომლიდანაც ჩვენი პასუხი ადეკვატური იყო, თუ მარტო ჯგუფი კერძოდ რა იყო ადეკვატური პასუხი? პასუხი ის იყო, რომ თუ მარტო ჯგუფი უნდა შექმნილიყო იმისთვის, რომ საომავლო ხედვისთვის ემსჯელა, მაშინ ეს ვერ გახდებოდა თუნდაც შემოთავაზების დასტური ჩვენი მხრიდან, მაგრამ თუ ეს იქნებოდა ის კომისია და ის შექმნილი ჯგუფი, რომელიც რაღაც კონკრეტულ შემოთავაზებას განიხილავდა, მაშინ რა თქმა უნდა მისაღები გახდებოდა. ჯერჯერობით ასეთი შემოთავაზება არ გაჟღერებულა, მხოლოდ და მხოლოდ იყო ჯგუფის შექმნაზე. თუმცა ჯგუფის შექმნა თქვენ ფიქრობთ თუ არა, რომ ჯგუფის შექმნა შეიძლება იყოს თქვა წინ გადადგმული ერთი ნაბიჯი პრობლემის აღმოსაფრთხებლად? იცით რა, ჩვენ ასე აღვნიშნეთ ეგ პოზიცია, რომ ჩვენ ჯგუფის შექმნა, ასე ვთქვათ, ეს ყოველთვის არსებობდა. კომუნიკაცია კომპანიასა და ჩვენ დასაქმებულებს შორის ყოველთვის არსებობდა. შესაბამისად ეს ჯგუფი, რომელიც მუშა იყო, ყოველთვის მუშაობდა ამ საკითხზე, მაგრამ ვერ ვიტყოდი დღეს შედეგი ფაქტია სახეზე, რომ არაფერი არ დამდგარა. შემოთავაზება არ გაჩენილა და შესაბამისად ჯგუფსაც ამ ხრივ ვერ უმუშავია და არ უმუშავია. ბატონ გიორგი, ერთ თვეში ამოიწურება ვადა უკვე განჩინების და მას შემდეგ უკვე არც მერიას და არც სასამართლოს არანაირი ბერკეტი არ ექნება, რომ თქვათ აკრძალოს გაფიცვის, გადადოს გაფიცვა. ამ ერთ თვეში თქვენ რას ელოდებით და რა შეიძლება შესთავაზოთ ადამიანებს, მემანქანებს? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ვიზიარებთ ჩვენი თანამშრომლების, ჩვენი კოლეგების პროტესტს. რა თქმა უნდა, ვიზიარებთ აბსოლუტურად იმ ყველა ფაქტს და საკითხს, რაც რეალურად რეპორტაჟში ახსენეს. ჩვენ სამართლებრივი კუთხით ვცდილობთ მაქსიმალურად, რომ კონსტრუქციულ რეჟიმში, შემათანხმებელი პროცედურების დაცვით, მოლაპარაკების რეჟიმში დავსხდეთ ერთ მაგიდასთან, გავიაროთ აბსოლუტურად ყველა საკითხი, სრულად ესე რომ ვთქვათ, ღიად ვაძლევთ საშუალებას, რომ ჩახედონ კომპანიის ფინანსურ მდგომარეობას, მონაწილეობა მიიღონ სწორედ ამ კომისიაში იმ კუთხით, რომ თავად განსაზღვრონ ხედვები, შემოგთავაზონ გარკვეული შემოთავაზებები წამოაყენონ და გვირჩიონ თუნდაც როგორ მოხდეს 55%-ით მათთვის ხელფასის მატება. რაც შეეხება სამართლებრივ კუთხით, სამართლებრივ ჭრილში, ჩვენ რა თქმა უნდა ვერ დავუშვებთ იმას, რომ ასეთი ულტიმატუმის რეჟიმში, გაფიცვების კუთხით
სამწუხაროა რომ აი ეს გაფიცვა ეს ულტიმატუმის რეჟიმში მიმდინარეობს და ესეთი კონსტრუქციული მუშაობა ჩვენ შორის ვერ ხერხდება. თუმცა 2016 წელს იყო დაპირება გაცემული დაპირებებთან დაკავშირებითაც მოგახსენებთ, აქ საუბარი არის შემდეგზე, რომ ანალოგიურ რეჟიმში მუშაობდა კომპანია სამწუხაროდ, რაც 2016 წელს სასამართლომ თავისი განჩინებით და საახსოვლებო ფურცლის მიხედვით დაადასტურა და ანალოგიური ტიპის გადაწყვეტილება მიიღო სასამართლომ დღესაც. გადაავადა სწორედ აღნიშნული გაფიცვა იმ საფუძვლით, რომ საფრთხე ექმნებოდა ადამიანის სიცოცხლესა და ჯანმრთელობას. კერძოდ ისეთი ტიპის საქმიანობების თვის ხელის შემშრელი გარემოება გახდებოდა გაფიცვა, რომ წარმოედგინეთ ახლა ყოველდღიურად 400.000-მდე კაცი სარგებლობს მიწისქვეშა ტრანსპორტით. იმ შემთხვევაში თუ მოხდება გაფიცვა და ეს ხალხი ვერ ისარგებლებს მიწისქვეშა ტრანსპორტით, შესაბამისად გადაიტვირთება მიწის ზემოთ არსებული კომუნიკაციები, ვერ მოხერხდება სწრაფად გადაადგილება, თუნდაც აი მარტივად რომ ვთქვა, სასწრაფო სამედიცინო დახმარების, პოლიციის, სამაშველო სამსახურის, სახანძრო სამსახურის, ანუ ისეთი ტიპის საქმიანობებს შეექმნებათ პრობლემა, რაც რეალურად მნიშვნელოვანი არის ადამიანის სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის. გიორგი, მე მაინც მინდა შეგახსენოთ ერთი რამ, რომ ნებისმიერ შემთხვევაში საზოგადოებისთვის პასუხისმგებლობა თქვენკენ იქნება და მომართული მთლიანად იქნება თქვენკენ ის ყურადღება, რაც ითხოვს. კი ბატონო, პასუხისმგებლობის რომ გამართულად იმუშაოს მეტროპოლიტენმა. ასეთ შემთხვევაში თუ გაფიცვა მოხდება, ალბათ ამ კუთხით კი, თავისთავად. პასუხისმგებლობიდან გამომდინარე ჩვენ გეგმავთ მომავალ კვირაში არჩილი აღუძრათ, ანუ ზოგადად მოლაპარაკების რეჟიმი და დავა შრომის კოდექსის მიხედვით განისაზღვრება შემდეგნაირად, რომ არის ურთიერთ მოლაპარაკების რეჟიმი, არის მედიაციის რეჟიმი, რაც იყო თუმცა შედეგი ამ დრომდე ვერ გამოიღო მედიაციამ, ვინაიდან მხარემ კონკრეტიკას ითხოვს, კონკრეტულ ვადას ითხოვს, თარიღს ითხოვს, დამატებით ბერკეტს ითხოვს იმისთვის, რომ შემდგომში დავას თუ წარმოშობს, ასე რომ ვთქვათ, მათი ეს კონკრეტიკის და თარიღის დაწესება, რომ უფრო მეტად მოახდინონ თავიანთი ინტერესების დაცვა. თუმცა ჩვენი მხრივ ეს თulit რომ ბერკეტის არ მიცემის საკითხი არ არის კონკრეტიკა, ჩვენ არ გვინდა რომ ვინმე მოვატყუოთ, კონკრეტული დაპირება გავსეთ იმ ფონზე, როცა რეალურად მუნიციპალიტეტს, რეალურად კომპანიას არ აქვს იმის საშუალება, რომ ხელფასის მატება მოახდინოს კომპანიაში. შესაბამისად, მომავალ კვირაში გეგმავთ, რომ არჩილი შევიტანოთ პირიქით, წესით მოდავე მხარეა ვალდებული, ხო, რომ აი ლოგიკურად რომ გავყვეთ, რომ არჩილით მიმართოს სასამართლოს თავისი დარღვეული უფლებების აღდგენის მიზნით. ამ შემთხვევაში პირიქით გვიწევს, რომ უკანონოდ ვცნოთ მათი მიერ უშუალოდ სამუშაო პროცესში დელეგირებული, დეკლარირებული გაფიცვის უფლება. და თulit და დარწმუნებული ვარ ჩვენ პოზიციებში და დარწმუნებული ვართ რომ ამ სამართლებრივი და სასამართლო სამართალწარმოების გზით შევძლებთ რომ თავიდან ავირიდოთ ასე რომ ვთქვათ თქვენ ფიქრობთ რომ ერთადერთი გზა მათთან ურთიერთობის თუნდაც კოლაფსის მოგვარებისთვის არის სასამართლო გზით საუბარი დასაქმებულებთან თქვენ ასე თვლით როგორც იურისტი ჩვენ როგორც იურისტი და როგორც თანამშრომელი და კოლეგა პატივცემული საზოგადოების თვლი რომ კოლაფსის თავიდან არიდების ნებისმიერი დაპირისპირების, გაფიცვის და ასე რომ ვთქვათ, ყველაფერი ცუდის თავიდან არიდების საშუალება არის კონსტრუქციულად მსჯელობის და ადეკვატურად საკითხის გადაწყვეტის გზით, რომ მოლაპარაკების რეჟიმში გადავწყვიტოთ, ასე რომ ვთქვათ, კომპანიის რესურსები სად და როგორ მიიმართოს, არის თუ არა საშუალება იმის, რომ კომპანიამ უზრუნველყოს მათთვის ხელფასის მატება. არის მეორე საკითხიც, რომ კომპანიაში 6300-მდე დასაქმებული არის, აქედან 214 პირი არის გაწევრიანებული ერთობა 2013-ში, ძირითადად ერთობა 2013-ის გაწევრიანებული პირები წარმოადგენენ მემანქანეებს, შესაბამისად მათი გაფიცვა ერთმნიშვნელოვნად გულისხმობს აბსოლუტურად მიწისქვეშა ტრანსპორტის გაჩერებას და თulit რომ კონკრეტულად 214 ადამიანისთვის რაღაც ისეთი პირობების შექმნა, რაც დისკრიმინაციულ მდგომარეობაში ჩააყენებს, ასე რომ ვთქვათ, სხვა დასაქმებულებს, კომპანიის მენეჯმენტის მიდგომა და ასე რომ ვთქვათ, თან შესაძლებლობაც იმის, რომ გარკვეულწილად რაღაც მატება მოხდეს ხელფასის კუთხით, არის ამ ეტაპისთვის შეუძლებელი. გარდა ამისა, დაასრულეთ და შემდეგ შეიძლება მინდა შევეხო შემდეგ საკითხს, რომ თვითონ მხარეებს შორის რამდენიმე შეხვედრა და საუბარი ქონდა ჩვენ ამ მხარეებთან და საუბრობენ რომ უწევთ ასე რომ ვთქვათ ძიმე პირობებში მუშაობა კი ბატონო ვეთანხმებით შესაბამისადაც არის განსაზღვრული მათი ანაზღაურება
ეს არა მარტო ხელფასი, არამედ სხვადასხვა დანამატები, მათი საქმიანობაც მნიშვნელოვანია ისე, როგორც მუნიციპალიტეტში დასაქმებული სხვა, ასე რომ ვთქვათ, თანამშრომლები. ხო, მაგრამ მუნიციპალიტეტში დასაქმებული სხვა თანამშრომლები და მეტროს მემანქანეები, რომლებსაც აბსოლუტურად განსაკუთრებული პირობები აქვთ მუშაობის, არ მეთანხმებით? და თქვენ ფიქრობთ, რომ შესაბამისია მათი შესაბამისს არ ვამბობ. ყველას, რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტში დასაქმებულ ყველა პირს ეკუთვნის და ვთვლი, რომ უნდა ჰქონდეს უფრო მეტი ანაზღაურება, უფრო ღირსეული ანაზღაურება, მაგრამ არის მეორე საკითხი, რეალობა რა საშუალება აქვს. მავნებლობისთვის მათ მხოლოდ 46 ლარი ემატება. ფიქრობთ, ეს არის ის თანხა, რომელიც ზუსტად სურათს გამოხატავს? ფიქრობთ, რომ ზოგადად ახლა დავაზუსტებ მაშინ მძიმე და მავნეს საკითხთან დაკავშირებით, აქ არის მძიმესთან მიმართებით 50 ლარიანი დანამატი, მავნესთან დაკავშირებით არის 70 ლარიანი დანამატი. რაც შეეხება ზოგადად ხელფასს, ვიზიარებთ მათ პროტესტს, ვთვლით, რომ რა თქმა უნდა, ყველას ეკუთვნის უფრო მაღალი ანაზღაურება, მაგრამ მეორე არის რეალობა. რისი საშუალება აქვს კომპანიას? კომპანიაში შეიცვალა ახლახანს მენეჯმენტი, როგორც მხარე ახსენა. შესაბამისად, მენეჯმენტს უნდა ჰქონდეს საშუალება იმის, რომ ჯერ ასე რომ ვთქვათ, მიდგომები დასახოს, თავისი გეგმები განახორციელოს და რა თქმა უნდა, როგორც მოგებაზე ორიენტირებული კერძო სამართლის იურიდიული პირი, ჩვენ კომპანიასაც აქვს იმის ამბიცია, რომ მოგებაზე ორიენტირებული იყოს, გააუმჯობესოს თანამშრომლების მდგომარეობა, როგორც ფინანსური, ისე სამუშაო გარემო, გააუმჯობესოს ინფრასტრუქტურა, რაც გამოდის ასე რომ ვთქვათ, მწყობრიდან ხშირად და ჭირდება მას, ხო, თავის რეაბილიტაცია და თავის ფინანსებს და ხარჯებს მოითხოვს. კი ბატონო, დაგიბრუნდებით ბატონო გიორგი, მე მაინტერესებს თქვენი კომენტარი სასამართლო განჩინებასთან დაკავშირებით. რამდენად სამართლებრივად ყველა ის პუნქტი არის სწორად განხილული, რამაც გაფიცვის გადადება, ვთქვათ, გამოიწვია. მოგესალმებით. დამსაქმებელს და ასევე ცხადია სასამართლოს დამსაქმებლის შუამდგომლობის საფუძველზე შეუძლია ამ საკითხს იმსჯელოს. ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში გაფიცვის გადადება ცხადია ეს ინდივიდუალური საკითხი და უნდა შეაფასოს სასამართლო ამ შემთხვევაში რა ტიპის გაფიცვასთან გვაქვს საქმე და რა შეიძლება ამას შედეგობრივად გამოიწვიოს. ეხლა ლოგიკურად და ფაქტობრივად ცხადია ვეთანხმებით სასამართლოს მსჯელობაში იმ თვალსაზრისით, რომ ცხადია მეტროს ფუნქციონირების შეჩერება გარკვეულ სიძნელეებს ცხადია ჩვენ ქალაქის მასშტაბით წარმოშობს, ისედაც გადატვირთული მოძრაობის პირობებში ცხადია გააძნელებს რიგი ისეთი ფუნქციონალური სამსახურების მუშაობას. თუმცა, ეს გათვალისწინებით ამის ერთჯერად პროცედურულად შეუძლია დამსაქმებელსა და სასამართლომაც ეს უფლება გამოიყენონ, რაც უკვე გამოიყენეს. ამის გარდა იმ შემთხვევისა, რაც ახლა ბატონმა გიორგიმ ისაუბრა, რომ თუმეს არჩილის აღძვრას აპირებენ, რომ გაფიცვა როგორც ესეთი უკანონოდ აღიარონ, მეტი ბერკეტი უბრალოდ არ არსებობს, თქვა გაფიცვა ამ თვალსაზრისით შეაჩერონ გადადო. შესაბამისად, ჩვენ აქვე მინდა აღნიშნო, რომ ამ განჩინებას ვასაჩივრებთ, ანუ გარკვეულწილად არ ვითანხმებით ამ მსჯელობას. რატომ ასაჩივრებთ? რა პუნქტებია, რომელსაც არ ეთანხმებით განჩინებაში? ჩვენი ამოსავალი წერტილი ამ კონკრეტულ შემთხვევაში არის ის, რომ გაფიცვა და ეხლა ბატონმა გიორგიმ ახსენა და მედიაციის პროცესში ძალიან ბევრჯერ მოვისმინეთ ეს სიტყვა, რაც მე კატეგორიულად არ ვითანხმები, რომ თითქოს ჩვენ საუბრობთ ულტიმატუმის ენით. ეს არ არის ულტიმატუმის ენა, გაფიცვის უფლება ეს არის საქართველოს კონსტიტუციით და შრომის კანონთა კოდექსით გათვალისწინებული უფლება და ამ უფლების ეს ხელახებით საუბარო თურმე მე ულტიმატუმის ენით საუბრობ, ეს არის დაუშვებელი. ამიტომ აი გასჩურების კუთხითაც მათ შორის ერთ-ერთი მთავარი არგუმენტაცია სწორედ ეგ არის, ეს არის შრომითი უფლების გამოყენება და ცხადია, რომ ერთ სასწორეს ერთ იმაზე გვიდევს, ვთქვათ, ის სიკეთე, რომ ქალაქის ფუნქციონირებასთან და ასე შემდეგ ნორმალურ არსებობასთან გვაქვს საქმე და მეორე მხრივ გვაქვს ასევე დასაქმებულების უფლება, რომელიც ასევე დასაცავია. არ შეიძლება ამით ცალსახად ერთ კონტექსტში განხილვა მხოლოდ რომ აიცით რა ქალაქის პრობლემები შეექმნება. ამ ხალხს რო ეს პრობლემები აქვს შექმნილი და 7 წელია საუბარი და დაპირებები მიდის იმაზე, რომ ხელფასი უნდა გაიზარდოს და მათ შორის 2 წელის წინ წერილობითაც იქნა ფაქტობრივად ეს ვალდებულება აღებული. ამასაც რო შესრულება უნდა, ეს ამ სასწორის მეორე თებშია უკვე, რომელზეც ეს უფლებები დევს ასევე და რომელსაც ცხადია სათანადო დაფასება და გათვალისწინება. თუმცა მე ერთი რამ მენიშნა, ჩვენ რეალური სივრცე ვამზადებთ ძალიან მალე გადაცემას ხელფასებთან დაკავშირებით, ზოგადად ხელფასებთან დაკავშირებით და რა სიტუაცია ამ ხრივ ჩვენს ქვეყანაში და არც თუ ისე სახარბიელო სიტუაცია. თუმცა მე ხლა მენიშნა ბატონმა გიორგიმ თქვა, რომ ვთქვათ შეთავაზება ხელმძღვანელობის მხრიდან მე მესმის რომ იყო დაპირება და დაპირება აუცილებლად უნდა შესრულდეს და იმასაც მე მგონი ბატონი გიორგიც იზიარებს, რომ ძალიან მძიმე მდგომარეობაში უწევთ მეტროს მემანქანეებს და ზოგადად მეტროს თანამშრომლებს მუშაობა და შესაბამისი ეს ხელფასი ნამდვილად არ არის. თუმცა ერთი რამ რომ თქვათ მენეჯმენტი გაძლევთ საშუალებას ბატონო ვასილ ჩაიხედოთ მთლიანად ხარჯებში კომპანიის
და თქვენ თავად დარწმუნდეთ, რამდენად არის საშუალება, ორივე შეგიძლიათ ამ კითხვაზე პასუხი გასცეთ, რამდენად არის შესაძლებელი, რომ თქვათ მატება იყოს ამ ეტაპზე თქვენ ხელფასებში. აი, ასეთ შემთხვევაში კი ბატონო, ესე იგი მთელი მედიაციის, ეხა მიმდინარე და 2 წლის წინ მიმდინარე მედიაციას წითელ ხაზად გაზრდავს მსჯელობა, რომელსაც მუნიციპალიტეტიდან თუ ვინმე გამოდის მედიაციაზე წარმომადგენლობის თვალსაზრისით, ასევე დამსაქმებელი მხარე გვეუბნება, რომ მეტროპოლიტენი ამ კონკრეტულ შემთხვევაში თბილისის სატრანსპორტო კომპანია არის ცალსახად-წამგებიანი კომპანია, რომელიც ძის ბიუჯეტის ინექცირებაზე და თქვა 17-19 მილიონზეა საუბარი, რომელსაც ყოველწლიურად ღებულობენ ბიუჯეტიდან, რომ ამ ფუნქციონირება გააგრძელოს. ხო, ანუ თუ აღიარებთ იმას, რომ და თან აღიარებთ, რომ ბევრ განვითარებულ ქვეყანაში საზოგადოებრივი ტრანსპორტი ამ შემთხვევაში არ არის მოგებიანი, საიდან შეიძლება ვიფიქროთ, რომ მოგება მივიღოთ. ეს არის საზოგადოებრივი ერთ-ერთი თუ აპრიორი თავშევე აღიარებთ და საუბარს ამით იწყებენ, რომ გვეუბნებიან, რომ იცით დღეს ეს რეალობა მაქვს მე რომ წამგებიანი კომპანია და მომგებიანი როდის გახდება ან საერთოდ გახდება თუ არა ძალიან დიდი კითხვის ნიშნებია აქ. ასევე თუ გვაქვს ის მოცემულობა ამ თვალსაზრისით რომ გვეუბნება პირდაპირ დამსაქმებელი რომ არანაირი კონკრეტული პერსპექტივა არ ჩანს ჰორიზონტზე საერთოდ ამ თვალსაზრისით ცხადია ხო ეხლა ამ შემთხვევაში რაზე უნდა ვილაპარაკოთ მთელი მედიაცია ამას გასდევდა თქვენ ახსენეთ რომ აი ჩაიხედეთ თქვათ ფინანსებში სატრანსპორტო კომპანიის მე იურისტი ვარ ეს ხალხი თქვათ გარკვეული პროფესიის წარმომადგენლები არიან ტექნიკური თვალსაზრისით რომლებიც შესაბამისად არიან დასაქმებული კომპეტენციაც არ გაგვაჩინია ჩვენ ახლა დავსხდეთ დამსაქმებელთან ერთად და ვამოწმოთ ფინანსური დოკუმენტაცია ხო ამისთვის მუნიციპალიტეტში და ასევე ამ სატრანსპორტო კომპანიაში რიგი ადამიანები ღებულობენ ხელფასს რომ ეს არის მათი გასაკეთებელი საქმე ამ კონკრეტულ შემთხვევაში ძალიან მარტივად არის საქმე რომ არის საუბარი უკვე ძალიან დიდი ხანია ხელფასის მატებაზე და გვაქვს მეორე რეალობა კედელი რომ გვეუბნებიან კომპანია წამგებიანი არავითარი მატება არ განიხილება შესაბამისად ან ჩახედვას რა აზრი აქვს თქვა დავსხედით და ჩავიხედით ფინანსურ დოკუმენტებში ეს ერთი და მეორე კიდე ასევე წეღანი ყო ამასთან დაკავშირებით საუბარი რაზეც ბატონმა გიორგი მისაუბრა რომ აი შემოთანხმებელი კომისია შეიქმნას ასევე ძალიან ყურადსაღებია ეგ გარემოებაც რომ ჩვენ ხელმოწერილი დოკუმენტი გვაქვს ერთმანეთს შორის გაფორმებული სადაც 2 წლის წინ ვალდებულება აიღეს რომ ჩვენი მონაწილეობით კომისია უნდა შექმნილიყო 2017 წლის ხელფასის პარამეტრების გადახედვასთან დაკავშირებით ეს ფაქტიურად აღიარებაა დამსაქმებლის მხრიდან რომ ეს საკითხი არის გასაუმჯობესებელი ეს კომისია არ შექმნილა ამ კომისიას არ უმუშავე და ამ კომისიის შედეგები არ აქვს რაზეც ჩვენ პირდაპირ ვიძახთ რომ მთლიანად დამსაქმების ბრალეულობა აქ იმიტომ რომ დაიძახეს და ვინმე არ მივიდა რა ამის განხილვა შემოგთავაზეს და ვინმე არ განიხილა ესეთი რამე ბუნებაში არ არსებობს ამიტომ ერთი კომისიის შექმნის ვალდებულება გვაქვს აღებული რომელიც არ შეგვიქმნია და ეხლა შემოთანხმებელი კომისია შევქმნათ იმ კომისიას ემუშავა 2 წლის განმავლობაში მინუშილი და დამსაქმებელს როდესაც თქვა ორი პირობა დაკმაყოფილდა და ერთი გადაიდო ასე ვთქვათ თამუნა რამდენად სწორია ეს მესიჯები რომლითაც თქვათ ქალაქის თვითმმართველობა მიმართავს დასაქმებულებს იმ განცხადებებს გულისხმობ რომელიც კეთდება პერმანენტულად აი ამ პერიოდის განმავლობაში გაფიცვის და გაფიცვის გადადების შემთხვევაშიც ძალიან სიმპტომატური არის ჯერ ის რომ როგორ ხდება მედიაციის და მოლაპარაკებების დროს რა მოთხოვნები დაკმაყოფილდება და რა მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება ხო და ცალსახად ფინანსური საკითხი და ხელფასების ზრდის საკითხი ყოველთვის არის ხოლმე ყველაზე ძნელად მისაღწევი მოლაპარაკება და შეთანხმება და ტენდენციურად ისე უნდა ვაღიაროთ რომ თემ სოფლიოში ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე თუმცა მეტრო შემთხვევაში ჩვენ უნდა დავსვათ კითხვა რა კომპანიაა ეს და რა სპეციფიკის სამუშაოს ასრულებენ მეტროს მემანქანეები ხო ეს არის სახელმწიფოს მფლობელობაში არსებული კომპანია ერთის მხრივ ხოლო მეორეს მხრივ მოცემული მშრომელები მეტროს მემანქანეები როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ ბატონო გიორგი წარმოადგენენ თავარ ხერხემალს მთელი მეტროს ფუნქციონირების ხო შესაბამისად მათი მოლაპარაკების ძალა მედიაციის დროს არის განსაკუთრებულად მაღალი იმიტომ რომ თუ ეს მემანქანეები გაიფიცებიან სხვა არც ერთი დეპარტამენტის მუშაობას არ აქვს აზრი ხო ფაქტიურად პარალიზდება მთელი ქალაქი როგორც ვნახეთ რაც კიდევ უფრო მეტად უსვავს ხაზს მოცემული ადამიანების საქმიანობის ყველაზე მაღალ სპეციფიკას ხო სწორედ აი ეს მოლაპარაკების ძალა იყო იმის წინაპირობა რომ არა მარტო მხოლოდ წელს არამედ შარშანას 2016 წელსაც მოცემული გაფიცვის მოთხოვნა მათ სასამართლოს გზით გადაედოთ როდესაც არც ერთი სხვა შემთხვევა გაფიცვის გადადების სასამართლოს გზით საქართველოს ისტორიაში ყოველ შემთხვევაში მე არ ვიცი აი მსგავსი ფაქტი არ ყოფილა ხო? ან 2016 წელს ხო?
შესაბამისად მეტროს შემთხვევაში ესე იგი სახელმწიფოს სახის ძალიან კარგი ილუსტრაციაა ეს თუ როგორ იყენებს ის თავის ხელს არსებულ ყველა ძალას და ყველა მექანიზმებს იმისთვის რომ რაღაცნაირად შეაჩეროს ეს პროტესტი და ეს წინააღმდეგობა ხო და ეს არის ძალიან საგულისხმო ამბავი რომ აი ეს მოლაპარაკების ძალა რამდენად მნიშვნელოვანია ამასთან ერთად როცა ვსაუბრობ ჩვენ ხელფასების სამართლიანობა არასამართლიანობაზე ძალიან საინტერესო იყო ბატონი კახაკალაძის მესიჯი და მისი ესე იგი წამოწევა რომ მასწავლებლებს თურმე 400 ლარი აქვს და რაზე ლაპარაკობენ მეტროს მემანქანეები ხო ესე იგი თითქოს პასუხისმგებლობა გადადის იმაზე რომ აი მეტროს მემანქანეებს რატო აქვთ ესეთ მაღალი ხელფასი მესწავლებლებს ესეთ დაბალი ხელფასი აქვს ჩვენ ამას წინ გავრცელდა ინფორმაცია თუ რამდენად მაღალი ხელფასი აქვს მეტროს კომპანია მეტროს მენეჯერს ხო მთავარ აღმასრულებელ დირექტორს ხო მისი ხელფასი 13 ჯერ აღემატება რიგითი მემანქანეების ხელფასებს დისკრიმინაციაზე როცა მიდის საუბარი და როდესაც სახელმწიფო დაწესებულებაზე გვაქვს მსჯელობა რატო არის დისკრიმინაციული მეტროს მემანქანეების ხელფასების ზრდა მაშინ როცა აი ასეთ მაღალი ხელფასის მქონე დასაქმებული ყავს ამ საწარმოში ხო ანუ ეს არგუმენტები არის ძალიან ღია და ესე იგი მიმანიშნებელი იმაზე თუ რა ტიპის პოლიტიკას ეწევა ხელისუფლება ხო რა ტიპის პოლიტიკასთან გვაქვს საქმე ეს არის რადიკალურად ესე იგი ერთ დონეზე გაჩერება ხელფასების ამის პარალელურად სხვადასხვა ტურისტული ღამის ეკონომიკის და მსგავსი ტიპის არგუმენტების მოშველიებით ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაზე საუბარი მაშინ როდესაც სწორედ ამ ადამიანებზე დგას ყველა ტიპის ქალაქის ფუნქციონირება. ეს არის უხილავი შრომა, რომელიც მიწისქვეშ არის პირდაპირ მნიშვნელობით ამ ადამიანებს კეთილდღეობაზე, მათ ხელფასებზე, ჯანმრთელობაზე, უსაფრთხოებაზე, დასვენებაზე არავინ არ ფიქრობს. არავინ მხოლოდ იმ ჩამოსული ტურისტების ეს სანახაობრივი ფასადური პოლიტიკა, ხო? იმ ტურისტების კეთილდღეობაზე და ქალაქის ფუნქციონირებაზე, რომლებიც ქალაქის ზევით ისვენებენ, ყიდულობენ, ფულს ხარჯავენ და ესე შემდეგ და ესე შემდეგ, ხო? ეს არის ძალიან ღია Patron Robert, რომელ საათზე ამთავრებთ მუშაობას და ახერხებთ თუ არა თქვა სახლში წასვლას, დასვენებას, არის თუ არა ეს ყოველში საპირწონე დასვენების საშუალება თუ გაქვთ მაინც, აი ესეთი მძიმე შრომის შემდეგ ერთმნიშვნელოვნად ეს ძალიან მძიმე შრომა. ეს ქალკუნო სანამ მაგაზე პასუხს გაგცემდეთ, აი უბრალოდ მე რისი თქმა მინდა იცით რომ აი მოცემულობის ესე დასმა, როგორც აი ბატონმა გიორგი მძანა, აი ვერ მიგვიყვანს 60-ის გადაჭრამდე რა. აი პირდაპირ ისე ჟღერს რომ 214 კაცი ერთობის რომელიც ეხა თურმე გამოვიდა იმ მოთხოვნით რომ ხელფასი არ არის მართალი 214 არ არის 50 კაცი მუშები დავემატეთ ის ხალხი ვინც რეალურად დავინახეთ რომ ამ ხალხს პრობლემა კარგად მოაქვს სწორედ მოაქვს და კანონიერად მოაქვს ამის გარდა შეიძლება ცნობილი არ იყოს მაგრამ მე გეუბნები ჩვენ ზუგს უკან 3000 კაცია ეს ძველი პროფკავშირები რომელიც იყო ანალოგიური მოთხოვნებით ბატონო ჩემოდა ამიტომ როცა 6000 კომპანიაზე ვლაპარაკობთ აქ 200 და 250 კაცი კი არა 3300 კაცია უკვე რომელიც გამოდის და ამას იცახს რომ რაღაც სწორედ არ ხდება ჩემ კომპანიაში მნიშვნელობა არ აქვს ჩვენ როგორ ვისვენებთ ძალიან ცუდად ვისვენებთ ქალბატონო რეჟიმი გვაქვს ერთი შრომის და დასვენების მეტი ჩვენთვის არაფერი არ არის აი ამის საფასურად ვითხოვთ იმას რომ ბიჭო ხალხო შემოხვედეთ რა ეს ვის მივმართავთ იცით აი იმ ხალხს ჩვენ მენეჯერებს რომლებიც სულ ჩვენ გვერდში იდგნენ რა ცოტა ეხლა შეიძლება ვინმეს გაუკვირდეს ეს რატო აქებს ამ ხალხს მაგრამ მე რეალურად სურათს გეუბნებით მენეჯერის მეტროსი ეს განსხვავდება ჩვეულებრივი მენეჯერის სახისგან არ გვყავს ყველანაირ იმას ეს ჩვენთან ერთად და იმ ორმოებში იმ ჭუჭყიან დეტალებთანაც მატარებლის მართვა საგამოსტო როცა მაგრამ რაღაც მომენტზე მივიდა ჩვენი ურთიერთობა და ამ ხალხმა ყველაფერი დაივიწყა რომ ჩვენ კაი ჯარისკაცები ვართ და ეხლა ჩვენ ეს პრობლემა აი ესეთი სახით მიუტანეთ ხალხო რა მოხდა იმას ხო არ აქვს რაღაც ხენით დავარდა ეს ფული გაბუჭდა რაღაც მოხდა 2 და 4 1 და 7-თან ძალიან პატარა კურსია მაგრამ გეუბნებით მეორე მომენტს შეიძლება ეს საერთაშორისო რომელიც მოქმედებს ამ დოლარზე საფინანსო ინსტიტუტები Dow Jones-ი NASDAQ-ი რა მნიშვნელობა აქვს რომელი მოხდა ახალი ორშაბათები შავი ორშაბათები შავი პარასკევები 1 და 5-ზე ღმერთმა არაქნას გავარდა ლარი მაშინაც არ ამოვიღოთ ბატონო გიორგი ხმა მაშინაც კონსტრუქციაზე ვილაპარაკოთ ბატონო სასწრები ვძებნოთ ხალხმა რომელსაც ჩვენი მოქალაქეობის დასამტკიცებლად მეტი გზა არ აქვს ჩვენი შრომა მემანქანეები ციკლი ვარ და მუშები ჩვენ იმიტომ ვიზახით რომ ღირსეული მოქალაქეები ვართ იმიტომ რომ ღირსეულად ვასრულებთ ამას ღირსეულად წარდგებით ჩვენი თანაქალაქეების წინაშე და არ გწვენია შეიძლება ჩვენი ჭუჭყიანი ხელების გწვენია იმ ჩამოწერილი აი ჩვენი წონა ოფლი და ისა იმ ორმოებში ხალხო ჩაღრული რა და რას გეუბნებით ეხლა რა მოგთხოვეთ ისეთი რა ევროპას დაგვაწიეთ მეთქი წარმოების არაღები და რაღაცა ევროპული ხელფასებით არა უბრალოდ მიდგომა ევროპული რომელიც ჩვენთვის მუშებისთვის ეს საკმარისი პირობაა მათემატიკურად რომ იმსჯეროთ თქვენთვის სახელმწიფო მოღვაწეებისთვის აუცილებელი პირობაა იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა მიდის ევროპისკენ და ევროპა მართლა კარიბჭე ხო არ არის ხალხო რომ მივიდეთ და იაზმიდან აკურთხი წყალი გვაკურთხონ თავზე ევროპელები უნდა მივიდეთ ხალხო იქ და ცოტა ეს ჩვენის გაითვალისწინეთ რა აი ეს მეტი არაფერი პრობლემა არ აქვს ჩვენი ურთიერთობის ინდექსებს თქვენთან არ ავწევთ
თქვენ გითხარით, ჩვენ გავაკეთებთ. ოღონდ ისე კი არა, ბეწეხელის ყაპონი და ენთუზიაზმის дахილით, ბატონო, გავიდა ენთუზიაზმის დრო. აი კონკრეტული ციფრები გითხარით, ჩვენ შრომას ეს დაფასებაა. აი ამას მივიღებთ. კარგად და კონსტრუქციულ დიალოგს მაშინ ჩავთვლით, თორე ესე დაშინებით ხალხო არ გამოვა, არაფრის აღარ გვეშინია, ისეთი შრომა გვაქვს რა. ერთი ღმერთია ჩვენ თავზე და იმის გვეშინია. ბატონ დავით, სწორედ ის ადამიანები ახსენა ბატონმა რობერტმა ეხლა რომლებიც უშუალოდ ხელმძღვანელობენ უშუალო დეპოებს. თქვენ ერთ-ერთი მათგანი ხართ. რამდენად იზიარებთ როგორც ერთ-ერთი ხელმძღვანელი პირი იმ მოთხოვნებს რომელიც ამ ადამიანებს აქვს და რამდენად იზიარებთ რომ ეს შრომა ნამდვილად იმსახურებს ცოტა მეტ დაფასებას თუნდაც ციფრებში გამოხატულს. კი ბატონო, მოგესალმებით, რაზეც ბატონმა რობერტი მილაპარაკა ახლა ვეთანხმებ ნამდვილად ხა მithumetes მე მემანქანის შრომას ნამდვილად ვერავინ ვერ ამიხსნის და ვერ მასწავლის თუ რა შრომაა. თავისთავად ცხადია. რას აკეთებს მემანქანე, რას შრომობს, რა პირობებში შრომობს და დასვენების რეჟიმი როგორი აქვს და შრომის რეჟიმი როგორი აქვს. ეს ნამდვილად კარგად ვიცი. მithumetes მე ისიც ვიცი, გავიგე უფრო სწორედ ბოლო პერიოდში, რომ როდესაც ამთავრებენ მეტროს მემანქანეები მუშაობას, მათ სახლში წასვლის საშუალებაც არ აქვთ. ხშირ შემთხვევაში და უწევთ იქ დარჩენა, იმიტომ რომ მეტრო ჩერდება ასე. მემანქანე, რომელიც ღამის ცვლაში არის დანიშნული და მატარებელი, რომელიც გვიან ამთავრებს მუშაობას, თავისთავად რა თქმა უნდა, ღამის 12 საათზე პირველის ნახევარზე ვერ წავა სახლში მემანქანე და ნუ ეგ გვაქვს ოთახები სპეციალურად გამოყოფილი. ნუ მეტაკლებად ვცდილობთ რომ კარგი პირობები იყოს რომ ღამე დაისვენოს მემანქანე. ხო, მაგრამ ოჯახზე უკეთესი პირობები რა თქმა უნდა არ ექნება ალბათ მემანქანეს თუნდაც არა, რა თქმა უნდა უკეთესი პირობები თავაზობ რაც ოჯახში აქვს ადამიანს და ოჯახში დაისვენებს ადამიანი ისე ვერ დაისვენებს შესგან, მაგრამ სპეციფიკა თვითონ ესეთი მემანქანის მუშაობის და ყოველთვის ასე იყო. ღამე ყოველთვის ითხოვდა სამსახურის დარჩენას მემანქანისას. ხო, მაგრამ როგორ ფიქრობთ, თანაფარდია პირობები ამ ადამიანების იმ შრომასთან შეფარდებით, რომელსაც ისინი გასწევენ, თქვათ, სამსახურში? არა, არავინ არ იძახის იმას და რა თქმა უნდა მეც არ ვიტყვი იმას, რომ ეს საკმარისი პირობებია და საკმარისი განაზღაურებაა, მაგრამ რა ვიცი, ეს გამომდინარეა ალბათ ისევ და ისევ რეალობიდან და იმ თანხიდან, რაც აქვს კომპანიას და თქვენ მიიღებთ მონაწილეობას, თქვათ, იმ მოლაპარაკებებში, რომელსაც ბატონი გიორგი სთავაზობს მემანქანეებს და პროფკავშირს. იმ მოლაპარაკებებში გარკვეულწილად ახლა მეც თქვათ, რომ აი აქტიურად ჩართული ვარ, არ ვიქნები მართალი, მაგრამ თუ დადგება ამის საჭიროება, რატომაც არა. და კიდე ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, იმ შემთხვევაში თუ ვერ შეთანხმდება ორი მხარე და გაჩერდება მეტრო, ამ შემთხვევაში რა მოხდება? თუ ვერ შეთანხმდება ორი მხარე და რა ვიცი, ნამდვილად იმედი მაქვს იმისი, რომ ისევ ეს ყველაფერი გადაინაცვლებს მოლაპარაკების მაგიდასთან და დამთავრდება ისე, რომ არც ქალაქი დაზარალდეს, არც ეს ხალხი დაზარალდეს და ზოგადად გამოინახოს ისეთი შეთანხმება, რომ მოხდეს ჩვეულებრივი რიტმის აღდგენა მუშაობის და არ ველოდებოდით იმას, რომ აი ხვალ სიტყვაზე მეტრო გაიხსნება, არ გაიხსნება, ზეგ მეტრო გაიხსნება, არ გაიხსნება და ასე შემდეგ. შეიძლება ბატონი რობერტის ეს სიტყვა უბრალოდ დაშინების მხრივ, ანუ მენეჯმენტიდან დაშინება, ანუ ვერ მივხვდი უბრალოდ. არა, დაშინებაზე არ იყო ლაპარაკი, უბრალოდ ალგებრობის ხარისხი. კი ბატონო, საუბარი, ანუ ესე რომ წაურმართოთ, რომ ეხლა იურისტებმა ახსენეს შემდეგი, რომ პროტესტს სახელმწიფო აჩერებს და თითქოს საქართველოს ისტორიის განმავლობაში არ ყოფილა გაფიცვები და სასამართლოს კუთხით არ დამთავრებულა ასე და შემდეგ, ხომ? აქ საუბარი არა, თქვათ, რაღაც დაშინებებზე ან სასამართლოს თვის რაღაც დავალებების მიცემაზე ან რაღაც შემდეგ ასეთ მუშაობაზეა საუბარი. მინდა რომ რეალურად რაც იყო და რაც მოხდა ამ პერიოდის განმავლობაში, იმაზე გავამახვილოთ ყურადღება, რომ 2016 წელს სასამართლოში სამართალწარმოება იმიტომ შეჩერდა და გადადების, ასე რომ ვთქვათ, გაფიცვის გადადების რეჟიმით იმიტომ დამთავრდა, რომ 2014 წლის 30 მაისს მოხდა მანამდელ პერიოდში, ასე რომ ვთქვათ, კოლექტიური ხელშეკრულების გაფორმება. შემდგომში 2016 წლის 28 აპრილს, 2016 წლის 24 მაისს საბოლოო დღის მდგომარეობით მოქმედი არის 2017 წლის 31 მაისის კოლექტიური ხელშეკრულება. რაც შეეხება კონსტრუქციულ მუშაობას და მუდმივ მოქმედი კომისიის შექმნას, რაზეც იურისტმა ყურადღება გაამახვილა, მინდა აღვნიშნო, რომ ეს არის აი ამ კოლექტიური ხელშეკრულების 2.4.27 პუნქტი და ამ ხელშეკრულების მიხედვით განსაზღვრულია, რომ კომპანია ერთობასთან შეთანხმებით, აბსოლუტურად ამ შეთანხმებაში რა იგულისხმება, რომ უნდა წარმოადგინონ კომისიის წევრები, კომპანიაც შესაბამისად წარმოადგენს მუშა ჯგუფს ჩამოაყალიბებს. და მითითება არის ასეთი, რომ ყოველწლიურად გადახედავს საწარმოს პრიორიტეტულ გამოწვევებს, უსაფრთხოების ნორმებს, სადაზღვევო პაკეტებს, საწარმოს ტრამვებს და მათი აღმოფხვრვის გზებს.
შესასრულებელ ვალდებულებებს, სამუშაო აღჭურვილობებსა და ზოგადად სოციალურ-ეკონომიკურ საკითხებზე იმსჯელებზე გადახედავს. ანუ დაგეგმავს პოლიტიკას ერთობლივი მუშაობით. აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ ერთობის წევრები არიან, თქვა, უმეტესობა მემანქანე და შესაბამისად, ვისაც იგივე ანაზღაურება უნდა ქონდეს იმ პოზიციაზე, რომელსაც ევალება, რომ სწორედ სოციალურ-ეკონომიკური საკითხები გადაჭრას და გადაწყვიტოს და ამბობენ, რომ იმათ შესაბამისი ანაზღაურება აქვთ. მეორე შემთხვევაში ამბობენ, რომ ცოდნა და გამოცდილება არ აქვთ, ხომ? თუმცა კანონმდებლობა იცნობს ისეთ შემთხვევებსაც, რომ ერთობას შეუძლია, ასე რომ ვთქვათ, რომ შესთავაზოს კომპანიას რეალურად მუშაჯგუფის ჩამოყალიბება თუ სურს მას, შესაბამისი ცოდნის და კვალიფიკაციის მქონე ხალხი მოიწვიოს და ჩაერთონ ამ მუშაჯგუფში. ანუ ამ შემთხვევაში ფინანსისტი თუ საჭირო გახდება. კი ბატონო, თუ საჭირო გახდება. რაც შეეხება ეხა ახსენეს გენერალური დირექტორის ანაზღაურება, რომ შეუსაბამოდ მაღალია, თუმცა ვერ დავეთანხმები ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს თანხა და ეს ანაზღაურება ამ პოზიციაზე წლების განმავლობაში არ შეცვლილა, ან ბოლო პერიოდის ცვლილება არ არის, რომ თქვა, აი ამ გაფიცვის საფუძველი იყოს, რომ რაღაცა რიგზე ვერ არის და ეს ედარგოლის მენეჯმენტებს უფრო მეტი აქვთ ანაზღაურება და ჩვენ ვიჩაგრები და ასე შემდეგ. მინდა კიდევ ერთხელ ასე რომ ვთქვათ, შევეხო მათი ანაზღაურების საკითხს, კიდევ ერთხელ აღვნიშნო, რომ რა თქმა უნდა, ყველა ადამიანს და ყველა დასაქმებულს ეკუთვნის უფრო მეტი, მაგრამ რეალობას რომ შევხედოთ, ანუ ჩვენ შორის გაფორმებული კოლექტიური ხელშეკრულებიდან გამომდინარე, ვალდებულია დამსაქმებელი, რომ გადაუხადოს საწარმოში დასაქმებულ კავშირის წევრს დანამატის სახით მძიმე და მავნე პირობებიდან გამომდინარე, როგორც აღვნიშნე, არის 50 და 70 ლარიანი დანამატი. საკვალიფიკაციო ანუ კლასებისთვის არის პირველი კლასისთვის არის ანუ კლასები და თანრიგები ენიჭებათ ასე რომ ვთქვათ წელთან ამსახურებასაც შესაბამისი დანამატი აქვს. ნუ პირველი კლასის მემანქანე იღებს 100 ლარიან დანამატს, მეორე კლასი 70 ლარიანს, მესამე კლასი 50 ლარიანს. თანრიგების მიხედვით მე-6 თანრიგოსანი 60 ლარიანი დანამატი, მე-5 40 ლარიანი, მე-4 30 ლარიანი. ნუ წელთან ამსახურებიდან გამომდინარეც უკვე 2016 წლიდან შესაბამის დანამატს იღებენ. ეგრეთ წოდებულ წვეტილ სამუშაო გრაფიკს შევეხეთ, ანუ ღამის საათებში რა ხდება, რომ ასე და შემდეგ, აქაც ფულადი დანამატი არის 10 ლარის ოდენობით 2014 წლის მაისიდან. აქვთ უფასო დაზღვევა, პირობა არის, ნუ რა თქმა უნდა, ფინანსურად არ აისახება და ასე შემდეგ, უბრალოდ კეთილინება არის, მიდგომა არის, რომ გარდაცვალების შემთხვევაში გაიცემა 1000 ლარიანი დახმარება ოჯახზე, ოჯახის წევრის გარდაცვალების შემთხვევაში დამატებით 5 დღიანი ანაზღაურებადი შვებულება მოიცემა. ეს ყველაფერი გასაგებია, ბატონ გიორგი, მაინც თქვენ როგორ ფიქრობთ, 13 ჯერ მეტი ხელფასი, ანუ ასეთი დიდი რანჟირება ხელფასში, რამდენად სწორია? მოდით ასე შევხედოთ, ყველა საქმეს თავისი პასუხისგებლობა აქვს, უნდა შევადაროთ მუნიციპალური სამსახურებში დასაქმებულ პირთა ხელფასები, ვთვლით და არ ვამბობთ იმას, რომ მათ რა ხელფასიც აქვთ, ეს ხელფასი მისაღებია ყველასთვის. ვამბობთ, რომ რა თქმა უნდა უფრო მეტი სიმსახურებს თითოეული ადამიანი, მუნიციპალიტეტში დასაქმებული თითოეული ადამიანი, მათ შორის მემანქანე და რომელსაც 8 საათის განმავლობაში 400-1000 კაცი გადაყავს. კი ბატონო, დიახ. ეს საკმაოდ დიდი პასუხისმგებლობაა. დიდი პასუხისმგებლობაა, თუნდაც აიმხელა კომპანიის მართვა, მენეჯმენტი, იურისტების კუთხითაც რომ შევხედოთ ანაზღაურებებსაც. პირდაპირ სიცოცხლეზე საუბარი ვარ, რა თქმა უნდა. პირდაპირ სიცოცხლეზე და ჯანმრთელობაზე. ზეინკალი არის, ან ნებისმიერი დასაქმებული, მათ შორის დამლაგებელი ნებისმიერი თანამშრომელი ყველას თავისი ფუნქცია აქვს. ეს არის სასიცოცხლო ჯაჭვი კომპანიის ერთის გამოთიშვის შემთხვევაში მივდივარ ძალიან მძიმე შედეგებამდე. კი ბატონო, მაშინ ჩვენ ეხლა ბატონ ეზოსთან გადავალ, როგორც სპეციალისტთან, რომელმაც იკვლია ეს პრობლემები და ჯანმრთელობის პრობლემები, რომლებიც წარმოექმნებათ მეტროს მემანქანეებს თავიანთი ძალიან მძიმე შრომის პროცესში. ბატონ ეზო, იქნებ დავასახელოთ სწორედ ის ყველაზე მნიშვნელოვანი ასპექტები, რაც ახლავს ამ შრომას. მაგალითად, შუქისა და სიბნელის მონაცვლეობა, ხმაური, იგივე ის ნაწილაკები, რომელსაც გამოყოფს, თქვათ, მოძრაობისას ვაგონი და ძალიან ბევრი კიდევ სხვა ის, რომელიც უკვე იკვლია თქვენმა დოქტორანტმა და საზოგადოებასაც გავაგებინოთ, თუ რა მძიმე შრომას ეწევიან მეტროს მემანქანეები. მოგესალმებით, ბატონო ნინო, თქვენ საკმაოდ კარგად შემოაყალიბეთ ძირითადი ფაქტორები, რაც მემანქანეების შრომის პროცესს ახლავს. ეს არის ძირითადად ფიზიკური ფაქტორები, ხმაური ვიბრაცია, განათების მკვეთრი მერყეობა, რაც მნიშვნელოვნად ძაბავს მხედველობის ორგანოს. აგრეთვე ძალიან დიდი ფსიქოემოციური დაძაბულობა, რაც დაკავშირებულია გზაურების სიცოცხლის რისკთან.
და აქედან გამომდინარე შესაბამისი ცვლილებები არის ჯანმრთელობის მდგომარეობაში. ყველა შესწავლილი პროფესიათა შორის ყველაზე მაღალ დონეზეა თვალის დაავადებები მემანქანეების შორის. აგრეთვე მნიშვნელოვანი არის ნერვული სისტემის დაავადებები და ასე შემდეგ. და საერთოდ უნდა ითქვას, რომ შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მიერ დამტკიცებული ნორმატიულ აქტში, რომელიც ეხება მძიმე, საშიში და მავნე პროფესიების ჩამონათვალის დამტკიცებას, მეტროპოლიტენის 75 პროფესიაა შესული. ამდენად არა მარტო მემანქანეა მძიმე შრომის პირობებში, აქ სხვა პროფესიებიც არის და ამიტომ მემანქანეებზე ყურადღების გამახვილება და ასეთ მართალია ჩემი სფერო არ არის, მაგრამ პოლიტიკურ სფეროში გადაყვანა მე არ მიმაჩნია სწორად და საერთოდ უნდა გითხრათ, რომ ასე ღია დისკუსია იმაზე თუ რა მავნე ფაქტორები არის და რა დაავადებებს იწვევს, ეს არის მიზეზი შემდგომ ეგრეთ წოდებული იატროგენული დაავადების განვითარებისა, ანუ შთაგონებით სიტყვით გამოწვეული დაავადებისა. შეიძლება არც იყოს იქ არავითარი ისეთი ფაქტორი, მაგრამ სადღაც ყური აქვს მოკრული, რომ აქ ამ სამუშაოზე ასეთი ფაქტორი არის მავნე, რაც იწვევს ამა თუ იმ დაავადების განვითარებას. აი კონკრეტულად რა დაავადებების განვითარებას? შემდეგ ეს დაავადება და კონკრეტულად რა დაავადებების განვითარებას იწვევს, მაინც რომ ვიცოდეთ, მე მაყურებლისთვის ეს მგონია რომ ძალიან ჩამოგითვალეთ ეს ძირითადი დაავადებები. თვალის მხრივ პრობლემები, ნერვული სისტემის, ეს პერიფერიული ნერვული სისტემის, ეს გავაწელის რადიკულიტის სახით, სასუნთქის სისტემის პათოლოგია, ძირითადად ქრონიკული ბრონქიტის და მისი გამწვავების სახით, აგრეთვე მეტროპოლიტენის ამ პროფესიაში და სხვა პროფესიებში წამყვანი არის საჯისმომნელებელი სისტემის პათოლოგია. მადლობთ ბატონო. კახა, თქვენ როგორ ახერხებთ ხოლმე რეაბილიტაციას ამ დაძაბული შრომითი, თქვათ, ტემპის შემდეგ? რეაბილიტაცია მოგეხსენებათ ჩვენი შიდა განაწესის მიხედვით მინიმუმ 12 საათი უნდა იყოს ერთი წლიდან მეორე წლამდე შუალედი და ამ 12 საათში მაქსიმალურად უნდა ეცადო, რომ სახლში მიხვიდე და დაისვენო. კვირაში გვიწევს დაახლოებით 5-6 დღე მუშაობა და შესაბამისად პირადი ცხოვრებისთვის დრო გრჩება ძალიან მცირე. და ამ მარტო ამაზე არ არის საუბარი, უშუალოდ აკვე ბევრი ილაპარაკა სხვადასხვა ამაზე. ანუ თვითონ მუშა პროცესი არის ძალიან მძიმე. და ვითხოვთ, რომ ამის ადეკვატური ანაზღაურება იყოს და ანუ არა აქ ემაზე ლაპარაკი ვის როგორი სიმძიმე სამუშაო აქვს, ვის რა პრობლემები აქვს. ხო, უშუალოდ მემანქანე თავის პრობლემა იცის. მე ბატონო რობერტმა თავის პრობლემა ჩამოყალიბა. ანუ არ არის ერთი მარტო მემანქანეებზე ლაპარაკი. და მიწის ქვეშ რეალური ცხოვრების ნახევარს ფაქტიურად ატარებ მიწის ქვეშ. ნუ 24 საათიდან 7 საათი ნორმალურად და მის უნდა ეძინოს. დანარჩენი 16-დან 8 ატარებ მიწის ქვეშ. აი სულ არაფერი აკეთებ, უბრალოდ მიწის ქვეშ იყო თვეში 25 დღე, რამხელა ჯანმრთელობის დარღვევასთან არის დაკავშირებული და რაღაც წლებზე არის აქ უკვე ლაპარაკი, რომ მემანქანეების როგორც მინიმუმ 50% საპენსიო ასაკამდე ვერ აღწევს და ამ წლებს ვერაფერი ვერ ანაზღაურებს, ხო? და ამ ადეკვატურ დაფასებაზეა ლაპარაკი. აქ არის რაიმე სტატისტიკა? ვერანაირი თანხა ხო ვერ ანაზღაურებს ამ დაკარგულ წლებს. უბრალოდ რაღაც ადეკვატურ დაფასებაზე ლაპარაკი. სტატისტიკა არის, რომ მემანქანეების დაახლოებით 50% ვერ აღწევს საპენსიო ასაკამდე. დიახ ბატონო, გისმენთ? კოლეგმა აღნიშნა, რომ ვერ აღწევს 50 წელს, ანუ ასეთი პროფესიებისაც გუნდის საპენსიო ასაკს. ადრე მოქმედებდა და ბოლო წლებში შეჩერდა დასაქმებული მოსახლეობის ჯანმრთელობის მდგომარეობის შემოწმების სისტემა, წინასწარი და პერიოდული სამედიცინო შემოწმება და ეს დოკუმენტი ითვალისწინებდა ეგრეთ წოდებული რაციონალურ შრომით მოწყობას, სადაც რეკომენდებული იყო სხვა ბევრ ღონისძიებასთან ერთად გადაყვანა ერთი პროფესიიდან მეორეზე, რომ მავნე მოქმედება ნაკლებად გამოვლინდეს. მაგალითად, მემანქანემ შეიცვალოს კვალიფიკაცია გარკვეული წლების შემდეგ მუშაობისა, რომ არ მოხდეს აქ არსებული მავნე ფაქტორების იმდენად ღრმა მოქმედება, რომ დაავადებამდე მივიდეთ. რამდენად ხდება სამუშაოზე, სადაც აქ არსებული წამყვანი ფაქტორი არ იქნება სხვა ფაქტორი. ეს ადრე იყო მიღებული სისტემა და ამიტომ აღწევდნენ საკმაოდ დიდ ასაკამდე ახერხებდნენ მუშაობას და სამწუხაროდ ბოლო წლებში ეს სისტემა მოიშალა, არ არის ეს წინასწარი და პერიოდული სამედიცინო შემოწმება, გაუქმდა ეს სისტემა და ამიტომ არის ასე გევართ საერთოდ სახელმწიფო ასეთი პრობლემის წინაშე დგას. არა მარტო მემანქანე და მეტრო, არამედ საერთოდ სხვა პროფესიები. სხვა პროფესიებიც, სხვა შორის ეს მართლა ესეთი მუშა. კი ბატონო, ზოგადად რომ ავღნიშნოთ, ანუ ქვეყანაში არსებული სტატისტიკაც რომ ავიღოთ, საშუალო ასაკი, ასე რომ ვთქვათ,
არის ახლობით 60 წელი, ასე რომ 60-დან 70 წლის ასაკამდე და ეს არა მარტო მემანქანეებს ეხება, როგორც აღნიშნა ბატონო მარიოზომ, კიდევ ერთხელ გავიმეორებ. მოდით ჩვენ დაგვჭა 10 წუთი გადაცემის დასრულებამდე და მე მაინც მინდა საზოგადოებისთვის კი ბატონო დიახ, ერთი რაღაცის თქმა მინდა უბრალოდ ისე სახელმწიფოს პოლიტიკას რომ დაუბრუნდე. შესაძლოა ჩვენ არ ვიცი ხა ძნელი სათქმელი არის, თუმცა გარკვეული კეთილი ნების გამოხატვა და ესე იგი საწარმოს მიერ მემანქანეების პროტესტის დაკმაყოფილების შემთხვევას შეიძლება ვიხილოთ, ხო? არ არის გამორიცხული, რომ მართლა ესე რაღაცნაირად ეს ხისტი პოლიტიკა რაღაცნაირად გადაიაზრონ, ხო? თუმცა აქ რაზე არის საკითხი და ეს ზოგადად სახელმწიფოს პოლიტიკასაც რო ვაკვირდებით და არაერთი შრომის პროტესტი მიმდინარეობდა ბოლო პერიოდის განმავლობაში, იგივე აგარა, იგივე ტყებული და ესე შემდეგ, ხო? ყველა ამ ბრძოლების შედეგები რატომღაც და რაღაცნაირად გაფორმდა როგორც სახელმწიფოს კეთილი ნება და ის რაღაცნაირად მოეხსნა მას სისტემური, სტრუქტურული ხასიათი და ლოკალიზდა როგორც ერთი კონკრეტული ინდივიდუალური შემთხვევა, ხო? შესაძლოა იგივე ტენდენციას წავაწყდეთ მეტროს მემანქანეების შემთხვევაშიც, როცა ვიხილავთ, რომ ის ამ ადამიანების მოთხოვნები, იმიტომ რომ კეთილნებას გამოირჩენს საწარმო, დაკმაყოფილდება. თუმცა აქ რაშია საქმე? იმაშია საქმე, რომ სახელმწიფო წარმოადგენს ერთ-ერთ ყველაზე დიდ დამსაქმებელს დღესდღეობით საქართველოს შრომის ბაზარზე, ხო? დაახლოებით საქართველოს მოსახლეობის 12-დან 15%-მდე საჯარო სამსახურებში არიან დასაქმებულები, ხო? ესე იგი, ხელფასების მატების პრობლემა არა მხოლოდ მემანქანეებს ან ტრანსპორტის სფეროში დასაქმებულ ადამიანებს უდიკავს. ეს პრობლემა არის ზოგადი, ხო? ყველა სფეროში იგივე შესაძლოა არსებობს ახალი ინიციატივა, რომელზეც ჩვენ აუცილებლად ალბათ რომელსაც შევეხებით ჩვენ ერთ-ერთ გადაცემაში აუცილებლად. დიახ, მნიშვნელოვანია თუ ხელფასებზე აკეთებ გადაცემას მით უმეტეს, ხო? მნიშვნელოვანია რომ მოხდეს რაღაცა ტიპის, იმიტომ რომ კერძო სექტორში ხელფასების მატება ფიქსირდება და ამის სტატისტიკა არსებობს, ამდენად გაიზარდა. მაგალითად, თუ 2016 წელს საშუალო ხელფასი სადღაც 800 ლარამდე იყო კერძო სექტორის სფეროში, დღესდღეობით 1000 ლარამდე აწეული ეს ხელფასი. მაშინ როდესაც საჯარო სექტორში დასაქმებული ადამიანების ხელფასების რაოდენობა უცვლელი რჩება, იმიტომ რომ თუ სახელმწიფომ კეთილი ნება არ გამოიჩინა, რომ ეს ხელფასები რაღაცნაირად გადაახალისოს, ისე არ გაიზრდება თავისთავად, იმიტომ რომ ბაზარზე არ არის მიბმული, სიტყვაზე ვაპრობ, ხო? შესაბამისად აუცილებელია ამ სისტემურობის და სტრუქტურული ცვლილებების გატარებისთვის და პოლიტიკის წარმოებისთვის, რომ მოხდეს ზოგადად საჯარო სექტორში დასაქმებული ადამიანების ხელფასების თუნდაც ინდექსაცია საშუალო ხელფასის ზრდასთან, ხო? ეგ შეეხება ბაღის მასწავლებლებსაც, მეტროს მემანქანეებსაც და ეს იქნება რაღაც პოლიტიკური ჟესტი. თუმცა ეს პოლიტიკური ჟესტის გამოხატვა სახელმწიფოს არ უნდა და მას ესე ურჩევნია ინდივიდუალისტური მიდგომებით ლოკალიზება მოახდინოს ამ პრობლემების და აფეთქების, რომ აი პოლიტიკური ფუნდამენტური ცვლილება პოლიტიკის არ აწარმოოს, ხო? ეს არის მნიშვნელოვანი. დიახ, გაგისმენთ. მინდა თქვენმა მაყურებელმა იცოდეს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. გაფიცვა დაწყებული იქნა 2 აპრილს ოფიციალურად ეს პროცედურები, გაფიცვის წინა საგაფიცვო პროცედურები. მედიაციის ფარგლებში რამდენიმე შეხვედრა გაიმართა, მათ შორის თბილისის მერიაშიც ჰქონდა ჩვენ ორჯერ თუ სამჯერ შეხვედრა. მე მინდა იცოდეთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ 2 აპრილს დაიწყო გაფიცვა, ამ ხალხის მოთხოვნა არ ყოფილა, რომ ეს ხელფასის მატება, რაც არის ძირითადი მოთხოვნა წინა საგაფიცვო პერიოდის, რომ იყოს ხვალ, იყოს თვის ბოლოს, ან წლის ბოლოს. იყო იქ საუბარი და იყო ჩვენი მხრიდან შეთავაზება ამ შემთხვევაში დასაქმებულების მხრიდან, რომ ეს ტარიფი გაიწეროს წლებზე 2019-ზე, 2020-ზე, 2021-ზე. დაგვიკონკრეტეთ, გითხარით, პირობითად 5% მომიმატე 2019-ში, 5 მომიმატე 2020-ში, ოღონდ ამაზე შევთანხმდეთ, რომ მეც ვიცოდე, რომ ეს მოხდება, თქვენც იცოდეთ, რომ ეს მოხდება და ეს ვალდებულება აიღეთ, იმიტომ რომ ამაზე საუბარია 7 წელი და ეხლა მივცეთ ამას შესაბამისი ფორმა. ეს იმიტომ რომ უბრალოდ იცოდეთ, რომ ეს ხალხი კატეგორიული არ არის ამ შემთხვევაში. ძალიან საგულისხმო ინფორმაცია თქვა ახლა ბატონმა ბექამ. ბატონ გიორგი, თუ საუბარია არა 45%-ის ხვალვე მომატებაზე, არამედ ეტაპობრივად 2019-ში, 20-ში, 5-10%-ის მომატებაზე, რატომ არის ასეთი კატეგორიული, რომ საჭირო შეტანა გახდა საჭირო, ვთქვათ, სასამართლოში ამ მემანქანების მოგახსენებთ, კატეგორიულობა იმაში არ გამოიხატება, რომ კონკრეტიკისგან თავს ვიკავებთ და სწორედ ამიტომ მივმართავთ სასამართლოს სამართალწარმოებას. სასამართლოს მივმართეთ სწორედ იმიტომ, რომ ასეთი ტიპის გაფიცვებმა შეიძლება გამოიწვიოს ადამიანის სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის საფრთხის შექმნა რეალური საფრთხის. ამის პასუხისმგებლობა ხო თქვენს გაქვთ, თქვენ ხო შეგიძლიათ რომ ამ დათანხმების შემთხვევაში ყველა ეს პრობლემა ერთბაშად მოიხსნას. კი ბატონო, მაგრამ არის მეორე საკითხი, რამდენად შეუძლია ბიუჯეტურ ორგანიზაციას გასცეს დაპირება წინასწარ, რომ წინასწარ იქნება განსაზღვრული ბიუჯეტით სახელმწიფო თანხა და დავუთქვამთ, რომ აი, გინდა თუ არა ხვალ
იყოს ამის საშუალება. კი ბატონო, დღესაც ვეთქვი. კი, მაგრამ ზარდი ეკონომიკის პირობებში რატომ არის ზარდი ეკონომიკის პირობებში კონკრეტული თარიღი, თუნდაც აი მითითება რომ შემდეგი წლის მაისში მოგემატებათ ხელფასი, ხომ? თუ ჩვენ იდეალური შემოთავაზება გვაქვს რომ უშუალოდ ჩაერთეთ სამუშაო პროცესში, ერთად დავსახოთ მიზნები და ის შემდეგი წლის მაისი იქნება, ხვალ იქნება თუ ზეგი იქნება, ჩვენთან ერთად დაინახავთ და რეალურად გამოჩნდება, ხომ? ამიტომ გაფიცვიდან გამომდინარე ჩვენ კატეგორიულები არ ვართ. კიდევ ერთხელ ვამბობთ, რომ კონსტრუქციულ მუშაობაზე ვთანხმდებით, ერთობლივ მუშაობაზე ვთანხმდებით და კომპანიას რისი რესურსიც აქვს, მაქსიმალურად ვთავაზობთ მათ, რომ ჩაერთონ და გამოიყენონ ეს რესურსი, ერთად გამოვიყენოთ ეს რესურსი. აქ საუბარი იყო, რომ რაღაც რიგზე ვერ არის კომპანიაში და რაღაც ისე სწორად ვერ მიდის, ბატონმა რობერტმა ახსენა, ერთ მაგალითს თუ დამისახელებთ, სადაც მენეჯმენტმა არასწორი ნაბიჯები გადადგა და ამ არასწორი ნაბიჯებიდან გამომდინარე, ან ვინმეს მისცა გაუზარდა ხელფასი, დანამატი მოუმატა და ამის ფონზე მემანქანეების და ერთობის წევრთა ფინანსური მდგომარეობა გართულდა და ასე შემდეგ. ჩვენ საუბრობთ ზოგად პრობლემაზე, ხომ? ჩემი აზრი, კარგად და ვერ მოვიტანე თქვენამდე, მე მაგას არ ვიძახი. მე ვიძახი წარმოები არის ერთი რა საწარმოში ორი ფაქტორი განსაზღვრავს. ერთია საწარმოო პროცესი და მეორე არის ადამიანური რესურსი. მე გეუბნებით რომ ეს ხალხი ჩვენი მენეჯერები, ჩვენი გენერლები ძალიან კაი მეწარმეები არიან, მაგრამ კარგად უძღვებიან პროცესს, მაგრამ ადამიანი ავიწყდებათ მათ რა. ჩვენ არ აგვიტყვამენ პარტნიორებად. ეხლა თქვენ რო იძახით. აი რასაც თქვენ ბრძანებთ ერთ აი ეგ წინადადება მოდის თქვენკან. რო დავიწყეთ ეს ლაბარაკი, პირველად ეგ გითხარით რა. ჩვენ ბატონებო, ეს ყველაფერი ძალიან დესტრუქციულად მივიჩნიეთ ეს თქვენი გაფიცვა და რაღაც და ახალ რამეს გთავაზობთ. იმას გთავაზობთ, რომ ხელშეკრულებაში როგორც ყველა კაი ქვეყანაშია ჩავდებთ იმას, რომ დოლარის კურსი იქნება თუ რაც ისა გვაქვს იმის ცვალებადებასთან ერთად თქვენი ხელფასი აიწიოს, რომ საგაფიცვო მოტივი აღარ მოგცეთ. გაგვიხარდათ, ღმერთმა გაგიმარჯვეთ, მაგრამ ამას თქვენაპირეთ 10 წლიან ჭრილში კაცო. მაგაში ვერ გეთანხმებით, იმიტომ რომ 10 წელი ცოტა ისეთი დროა, ჩემოგან, რა კარგად გამიგეთ თქვენ ახალგაზრდა. კონკრეტიკა ვისგან მოდიოდა, ეს 10 წლიანი პერიოდი ვინ დაგისახა. ეს წინადადება, რომელიც თქვენგან ისმოდა, რა მნიშვნელობა აქვს, ჩვენ არ ვიცნობ შეიძლება იმ ხალხს და უბრალოდ მე არ ვიცი ესეთი პოზიცია. ჩამოწერილი არის იურისტი ბრძანდები და კონკრეტიკა სიტყვა იმას, მაგრამ ეს უბრალოდ ჩვენამდე რაც მოიტანეს. ის რო იძახით, რომ ჩვენზე ზრუნავს, მე არ ვიძახი იქ რომ პოზიციას ვითხოვ. ხო, აი როგორ გითხარით ხო ბატონო ჩემო, ეს რო იყოს. თუმცა რა თქმა უნდა უკეთესი იქნებოდა არა მხოლოდ თქვენ, არამედ უშუალოდ გადაწყვეტილების მიღები ადამიანებიც ყოფილიყვნენ დღეს სტუდიაში, ალბათ გაცილებით უფრო კონსტრუქციულიც იქნებოდა საუბარი და თავისთავად ცხადია სრულად მესმის რომ თქვენ სწორედ ის მესიჯები მოგაქვთ რომელიც ერთობლივად არის გადაღებული. კი, აბსოლუტურად გასაგებია. ყველა მოქმედებაში ვერ მიიღებს უშუალოდ მონაწილეობას. კი, გასაგებია, თუმცა არ იქნებოდა урიგო, რა თქმა უნდა, არ იქნებოდა. უბრალოდ აი ერთ საკითხს შევეხები რა, აი ხშირად რამდენი მოლაპარაკების რეჟიმი იყო და ასე და ასე. შემდეგ ერთობა 2013-ის წარმომადგენლები ამბობენ რომ 2013 წლიდან მოყოლებული არც ერთ ეტაპზე არ გადახედილა მათი ანაზღაურების საკითხი და რაღაც გაუმჯობესება, ასე რო ვთქვათ, ან ინფლაციასთან გამომდინარე, ან შემდეგ ადგილი არ ქონია. სწორედ ამიტომ მინდა რომ აი ეს 2013-დან 17 წლამდე მათი წლიურ ჭრილში მინდა მოგახსენოთ შემოსავალი. 2013 წელს მემანქანე ინსტრუქტორის ხელფასი ფიქსირდებოდა 1824 ლარი, 2015 წელს 1960 2016 წელს 2046 ლარი, 2017 წელს 2158 ლარი. ხაზის მემანქანეებიდან გამომდინარე თუ ხაზის მემანქანეების ხელფასს თუ შევეხებით, 2013 წელს იყო 1605, 2015 წელს 1730, 2016 წელს 1794 და 2017 წელს 1827 ლარი. ამ თახა საპროტესტებით უბრალოდ რომ ვიცოდეთ, რომ იცოდეს. ამასთან დაკავშირებით მინდა გიპასუხოთ. თქვენ ხო ეხლა წარმოადგენთ ზუსტად მაგ თანხის ოდენობა. მე პირადად მემანქანე პირობას ვდებ იმაზე, გადაგვიხადოს კომპანიამ აღნიშნული თანხა და დავის საგანი აღმოიფხრება, დამეთანხმება ყველა კოლეგა, ვინც მემანქანე ბრძანდება და დამეთანხმება მთლიანად საზოგადოება და დასაქმებული ადამიანები, რომლებიც ძალიან მარტივად აღნიშნული თანხა ზუსტად გასაპროტესტებელიანი მიმართულებით ეგ ხელფასს არ წარმოადგენს. ეგ არის წლიურ ჭრილში აღებული მთლიანი შემოსავალი, რომელშიც შედის მე-13 ხელფასი და რომელიც ვერ გახდება ვერანაირად აღნიშნული ხელფასის ოდენობა. კონკრეტულად თუ საუბრობთ ხელფასზე, ხელფასს განსაზღვრავს ის სატარიფო
დარისხული განაკვეთი, რომელიც თვის ჭრილში განისაზღვრება და არა ისე როგორც თქვენ თვლით. ეგ არის საზოგადოების შეცდომაში შეყვანა და ზუსტად მაშინ მაგის საპასუხოა ის აღნიშნული გამოქვეყნებული ხელფასი, რომელიც გამოქვეყნდა სატრანსპორტო კომპანიის გენერალური დირექტორის. მაშინ იმაზე ვისაუბროთ, რამდენად არის ადეკვატური იმ აღნიშნული თანხისა და დარიცხული ხელფასისა, რომელიც გენერალურ დირექტორმა აიღო. ჩემო ბატონო, აქ ადეკვატურობაზე არ ვსაუბრობ, ჩვენ ვამბობთ რეალობა რა არის, ხომ? თქვენ მარტივად ნებისმიერ თქვენთაგან შეგიძლიათ მიბრძანდეთ საფინანსო სამსახურში, თუ გნებავთ ბანკში, ამოიღოთ ამონაწერი, თუ რა დარიცხვები მომდინარეობს კომპანიიდან, რა თანხები გერიცხება და წლის განმავლობაში თქვენი შემოსავალი რამდენ შეადგენს. შესაბამისად, ბოდიში, აქ საუბარი არის იმასთან დაკავშირებით, რომ კომპანიაში საშუალოზე რატო ყოფთ ამ ყველაფერს არ მესმის? ადამიანები თვიურად იღებენ აი ამ რაოდენობის ხელფასს. თქვენ იღებთ ჯამურ რაოდენობას, დავასახელეთ თვეში იღებენ იმდეს. და ესე ანგარიშობთ. ჩემო ბატონო, გნებავთ 12-ზე გამრავლებთ, გნებავთ 12-ზე გაყავთ. თვეში ის არის რაც გითხარით. ბატონო გიორგი, თქვენ ამბობთ და ბოლო 4 წლის განმავლობაში ხელფასი იმატებდა ყოველწლიურად? წეგან ეგ ვისაუბრე ზუსტად. და როგორ მოუმატია ხო და მარტივად შემიძლია გითხრათ რა თვითონ კომპანიას ამბობთ თუ არ შეცდომაში შეყვანა მოსახლეობის რასაც გულისხმობს არის ის საკითხი რომ ამბობთ რომ არ გადახედილა თქვენი სახელმწიფო პოლიტიკა, საშემოსავლო პოლიტიკა და აქედან გამომდინარე თქვენი შემოსავალი არ გაზრდილა. მარტივად შეგვიძლია ეს კონფიდენციალური ინფორმაცია და მე სპეციალურად და არც მქონდა უფლება რომ წამომეღო ასე რომ ვთქვათ ის ამონაწერი, თუმცა მარტივად თქვენი ინტერესში თუ შედის რეალურად შეგიძლიათ ეს ამონაწერი გამოაქვეყნოთ და დააფიქსიროთ რომ ეს არის საათობრივი ანაზღაურება რა თქმა უნდა და სხვადასხვა ოდენობა. ანუ ეს არის შეკრებილი ჯამურად გასაშუალებელი. ჯამური შემოსავალი. ძალიან ცოტა დრო ზუსტად ნახევარი წუთია დარჩენილი. ეს თემა იცით რომელი რიგიდან არის? გახსოვთ რომ აი კილომეტრიან გზას რო ვაგებდით ასფალტის საფარს და წერდით რომ 10000 კვადრატული მეტრი ასფალტი დაიგო. ეს რაღაც ციფრები თამაშია, რასაც ახლა ბატონო გიორგი ბრძანებს, მე გეტყვით რა არის რა. დარღვეული აი მათემატიკური პრინციპი, საშუალო არითმეტიკული აიღეს ამ წლიური ჭრილში და ის არ დაავიწყდათ რომ აი 12 ხელფასი 12 სათვალავია. მე-13-ია. აი ეს რო იძახიან რომ დანამატი აქო ეს აიღეს საუკეთესო ის რომ კაცი არის რომელიც 30 წელი აქვს ნამსახურები ერიცხება ამდენი. მე დაუმატეს იმან რომ 30 წელი კი მუშაობს ეს კაცი, მაგრამ ყველა აი ახალი წელი იქნება, აღდგომა იქნება, ყველა დღეს იმუშავა კიდე. ამან კიდე მიიღო რომ აი მეგობრები ყავს ისეთი, ვისაც ხატს ვერ უტეხავს და 150 საათის მაგრამ 200 იმუშავა. ეს ციფრი შეკრიბეს და ეხლა ხო ეს უკვე 15 კომპონენტია, გაყვეს 12-ზე, ისეთი ციფრი მიიღეს, რომელსაც შეეშინდა თვითონ ჩვენ გვაშინებენ ეხლა. რომ 1800-ია ეს ციფრი. დიდ მოდის გიხდით, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ფინანსი გავედით და უნდა დავასრულოთ გადაცემა, თუმცა გვპირდებით რომ რეალური სივრცე ამ თემას აუცილებლად დაუბრუნდება საჭიროების შემთხვევაში, თუმცა მე მინდა მაინც რომ დავიტოვო იმედი რომ შეთანხმება შედგება, მეტროს მუშაობა არ გაჩერდება, რაც საზოგადოებისთვის იქნება ძალიან დიდი დარტყმა. მე მინდა რომ მეტროს მუშაკები იღებდნენ ძალიან შესაბამის ანაზღაურებას, ის რაც მათ ნამდვილად ეკუთვნით და დარწმუნებული ვარ რომ ხელმძღვანელობა ამაზე აუცილებლად იზრუნებს. 21 საათსა და 45 წუთზე დაელოდეთ ირაკლი აფსანძის კვირის ინტერვიუს. მისი სტუმარი იქნება სოზა სუბარი და ისინი ბიზინა ივანიშვილის პოლიტიკაში ოფიციალურად დაბრუნების მნიშვნელობაზე ელაპარაკებენ. მე გემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე, ნახვამდის.